Koris municipalitetis sopel Zardiantkaris shemdeg sakartvelos sakhalkho damtsveli Ergnetshi chavida. Levan Ioseliani mosakhleobas gaesaubra da 2008 წლის აგვისტოს ომის მუზეუმი დაათვალიერა. Ასევე მოინახულა ქართული პოლიციის საგუშაგო. Სახალხო დამცველმა შიდა ქართლში ვიზიტი ხაშურის მუნიციპალიტეტში საოკუპაციო ხასთან მდებარე სოფელ ჩორჩანაში მოსახლეობასთან შეხვედრით დაასრულა. ჩემთვის როგორც სახალხო დამცველისთვის მნიშვნელოვანია საოკუპაციო ხასთან მცხოვრები ჩვენი მოქალაქეების მდგომარეობა. Არა მარტო ამ სოფელში მე ვაპირებ სხვა სოფლებშიც მისვლას, მე ზოგადად ჩემ ანგარიში მნიშვნელოვან ნაწილი მინდა დაუთმო საოკუპაციო ხაზის მიმდებარე მცხოვრები ადამიანების სოციალურ მდგომარეობას, მათ ყოფას და ამისთვის საჭიროა, რომ სახალხო დამცველი თვითონ უშუალოდ ჩავიდეს და თვითონ ნახოს ყველაფერი, თვითონ მოუსმინოს ადამიანებს და თავის თვალით დაათვალიეროს. ეს არ არის ეს სოფელი, ამის გარდა კიდე ბევრ სოფელში მივალდა ვნახავ ეს ბუნებრივია. ჩემი აქ ყოფნის მთავარი ამოცანა არის, რომ მე მქონდეს ზუსტი წარმოდგენა, რა აწუხებთ ამ ადამიანებს, რომ მერე მე შევძლო ამ პრობლემების ჯერონად ასახვა ჩემს ანგარიში და მივიტანო იმ უწყებებთან, ვინც დღეს ჩართულები არიან ამ საქმეში. დეული გაგზაცი ჩვენი მომდენო თაობა და თუნდაც ჩვენი თანამედროვეები ძალიან ლაითად უყურებენ ამას ყველაფერს და ამ დროს ეს ყველაფერი ჩვენ გავიარეთ, გადავიტანეთ საკუთარ მხრებზე და ეს არ მინდა რომ დაიკარგოს. ეს მეხსიერება, ეროვნული მეხსიერება აუცილებლად უნდა შეინარჩუნოს ახალგაზრდა თაობამ, იმიტომ რომ ძალიან ბევრს არ უნდა ხია, პატარა ბავშვები იყვნენ და დღეს ეხლა კიდევაც რომ დაბრუნდნენ ცხინვალში, უცხოა ის გარემო იმათვის, 15 წელი გამიდა.